ვიყოთ გახურებით. ვარჯიში და ფიზიკური აქტივობა. Ratom არის აუცილებელი რეგულარული ფიზიკური დატვირთვა ჩვენი სხეულისთვის და რა უნდა ვიცოდეთ თუ სპორტულ დარბაზში სიარულს გადავწყვეტთ. Მე მაგალითად სუსტი მყესები მაქვს, ეს ვარჯიშები დაგეხმარებათ წნევისა და პულსის დარეგულირებაში. Და რა ყველაზე მთავარია, ჩვენია ხასიათზე დგები. ფიზიკური აქტივობის სხვადასხვა სახეობას ანატომიის წამყვანების საკუთარ თავზე გამოცდიან. 13 წლის ასაკში ვიყავი 260 კილოგრამი. 13 წლის ასაკში მიღებული მტკიცე გადაწყვეტილება და ფიტნეს ტრენერი, რომელმაც საკუთარი ძალისხმევით 160 კილოგრამი დაიკლო. მან მთელი ის რთული გზა რაც გამოიარა, აქცია დიდ ცოდნად და გამოცდილებად. ვარჯიშს ისევე როგორც დიეტას როგორც წესი ორშაბათიდან იწყებენ ხოლმე. თუმცა ჩვენ გადავწყვეტეთ რომ შაბათს მოვიდეთ დარბაზში და სწორედ შაბათიდან დავიწყოთ აქტიური ვარჯიში. დღეს მოგიყვებით და საკუთარ თავზე გამოვსვით თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად შერჩეულ ვარჯიშს. და ვისაუბრებთ იმაზე თუ რა ზიანის მოტანა შეუძლია არასწორად შერჩეულ ფიზიკურ დატვირთვას. რეგულარული ფიზიკური აქტივობა სხვადასხვა დაავადების ასაცილებლად ერთ-ერთი ეფექტური გზა. გარდა ამისა, სწორედ შერჩეული ვარჯიშები ადამიანის ჯანმრთელობას სხვადასხვა მიმართულებით აუმჯობესებს. ამცირებს გულისემის სიხშირეს, ამცირებს სისხლძარღვთა დაავადებების რისკს. სანამ ვარჯიშებს დაიწყებთ, აუცილებელია გამოკვლევების ჩატარება. უნდა გავარკვიოთ, ხომ არ გვაწუხებს ხერხემლის, მუხლის ან ზოგადად სახსრების პრობლემები. გარდა ამისა, უნდა გამოვიკვლიოთ ღვიძლი და ნაღვლის ბუშტი, უნდა გავარკვიოთ, გვაქვს თუ არა კუჭნატლავის ტრაქტის პრობლემები და უნდა ვიცოდეთ, რამდენად გამართულად მუშაობს გულის დახვთა სისტემა. და ასევე აუცილებელია კარდიოვარჯიშების დაწყებამდე გამოვიკვლიოთ გული. არ კონდეს რაიმე პრობლემა გულთან დაკავშირებული და შესაბამისად შემდეგ შეუდგეთ უკვე კარდიოვარჯიშების შესრულებას. მე როგორც ექიმი, უბრალოდ მაყურებლისთვის რომ იყოს გასაგები, აუცილებელი არის ჩემი პროფესიონალური მოვალეობაა რომ გავაფრთხილო ადამიანებს, სანამ დაიწყებს უბრალოდ ასეთ ვარჯიშებს, აუცილებელია რომ გაესინჯოს ექიმს. მე მგონი თქვენ ამას აქცენტ ყურადღებას, იმიტომ რომ შეიძლება თუნდაც იშემიური დაავადების რაღაც ცირედი ფორმით ეს დატვირთვის ტესტია პრაქტიკულად, რის გამოც შეიძლება ადამიანმა იმპაქტი მიიღოს. 5 წუთია, რაც ვაკეთებ და რა ვიცი, ნორმალურად უზნობ თავში, სადაც შესაძლებელია ხო, რომ უფრო სტრაპ ტემპში გავაკეთო. კი, შესაძლებელი არის, მაგრამ ანუ აუცილებელი არის საწესებელი მაინც პულსის კონტროლი. ანუ დაახლოებით ჩვენი პულსი უნდა ავიყვანოთ 140-145, ანუ ყველა ინდივიდუალური არის, ანუ ჩვენი პულსი 60%-ამდე უნდა მივიდეთ და უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი პულსი 60%-დან 80%-ამდე, ეს იქნება დაახლოებით 55-დან 65 დარტყმამდე. ამ შემთხვევაში მივიღებთ ცხიმის ეფექტურ წვას. ადამიანების უმეტესობა დროის დიდ ნაწილს კომპიუტერთან ჩახუტულ ოთახში ატარებს, იკვებება არასწორად და ვერ ნახულობს დროს, რომ აქტიური ფიზიკური ვარჯიშით დაკავდეს, თუმცა მათ დიდი სურვილი აქვთ, რომ კარგად გამოიყურებოდნენ. ვისთვისაც ეს სიტუაცია ნაცნობია, მინდა უთხრა, რომ იოგას ვარჯიში კალორიების დაწვის თვალსაზრისით იგივე ეფექტურობით გამოირჩევა, როგორც 20 წუთის სირბილი. იოგა მედიტაციასა და სულიერი სიმშვიდის მოპოვებაში გვეხმარება. გარდა ამისა, იოგა ჯანმრთელობის შენარჩუნებაშიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს. აძლიერებს ძვალ სახსროვან სისტემას, აუმჯობესებს ჟანგბადის ათვისებას, აძლიერებს იმუნურ სისტემას, აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და მეტაბოლიზმს. იოგას ვარჯიშის დროს, როგორც წესი, არ საუბრობენ, ამიტომ სანამ შემდეგ ვარჯიშზე გადავალ, გეტყვით, რომ ეს ვარჯიშები დაგეხმარებათ წნევისა და პულსის დარეგულირებაში. ჩასუნთქვის დროს, როცა შევისუნთქავთ, უნდა შევიკავოთ დაახლოებით 10-15 წამი სუნთქვა და ამასუნთქვის დროს 7-8 წამი. ეს ვარჯიშები, ვისაც აწუხებს მაღალი მჟავიანობა და გასტროეზოფაგური რეფლუქსი, არ არის რეკომენდებული და ასევე არ არის რეკომენდებული ქალბატონებისთვის, რომელსაც აქვთ მენსტრუალური ციკლი. ფეხის კუნთების განვითარებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ვარჯიშები სწორად შევასრულოთ. მე მაგალითად სუსტი მყესები მაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ ვარჯიში სწორად შესრულება. აუცილებელი არის პირველ რიგში ანუ კუნთის კორსეტის გამაგრება, რომ შემდეგ ანუ მყესებს ნაკლები დატვირთვა დააწოს და ანუ მუხლმა შეძლოს ნორმალურად ფუნქციონირება. კუნთი არის კარგად განვითარებული, შესაბამისად მუხლის
ნორმალურად ფუნქციონირებს. ფილიქსზე გახურების შემდეგ ჯერ აუცილებელია რომ გავწელოთ პუნქტი, რომ არ დავიზიანოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ დატვირთვაზე. პირველი მოძრაობა, ამოვწიოთ ფეხი, ვიცავთ ბალანს, მენს მივაწვეთ წინ, გავწელოთ კვადრიცეპსი. ჩერდები დაახლოებით 5 წამი, ცვლით ფეხს. ან კუნთის გაწევა აუცილებელი არის იმისთვის, რომ მაქსიმალურად ჩავთოთ კუნთის ბოჭკოები. გავწევთ მუხლი ერთად. სწორი წელით გადავდივართ წინ, ისე რომ წელი არ მოამრგვალოთ. შევეცადოთ ვიგრძნოთ ფეხის უკანა ნაწილი, ფეხის ორთავა კუნთი, შევცვალოთ ფეხი, გადავიხაროთ წინ, გავიმართოთ. თავი არის, რომ წელი არ მომრგვალდეს არავითარ შემთხვევაში. შეგვიძლია დავფერთოთ ფეხები, ფეხები გაწელილი არის, შეგვიძლია დავიწყოთ მოძრაობა. პირველი მოძრაობა გვაქვს ჩაჟდომი. თქვათ, ვისაც ტრავირებული აქვს ფეხი და თქვათ შეიძლება რაიმე ოპერაციას გადატანინოს, ეს ვარჯიში რეკომენდებულია თუ რაიმე სხვა ვარჯიში არის? შეიძლება ამ ვარჯიშის დროს უბრალოდ არ გაიშალოს მუხლი ბოლომდე სახსარში. დაახლოებით 2-3 გრადუსით დავტოვოთ მუხლი, სრულიად საკმარისი იქნება. თავარია მოძრაობა შესრულდეს ნელა, რომ დატვირთვა წავიდეს უშუალოდ კუნცე და არა სახსარზე. დავიწყოთ გახურების, თავი გვერდზე. აი, ესე კარგად გავახურეთ მხრები. გარდა იმისა, რომ ცეკვის დროს გამოვიმუშავებთ ბედნიერების ჰორმონებს, ცეკვა გვეხმარება ძვლების გამაგრებაში, ამცირებს იშემიური დაავადების რისკს და ამსუბუქებს ასთმის მიმდინარეობას. ოპ. Yes. აჰა. კარგია. მინდა რომ ჩვენს ტელემაყურებელსაც აუხსნა, ცეკვის დროს ყველა კუნთი არის ტონუსში, მოძრაობს ყველა კუნთი და რაც ყველაზე მთავარია, მშვენიერ ხასიათზე დგებით. რამდენად? მოხართ მუხლები გვერდზე. აჰა. ბამ. მოხართ მუხლები კარგად? ბამ. მარჯვენა მარცხენა, მარჯვენა მარცხენა. კარგია ბა, წავიდა? კარგად უნდა იგრძნო. გძნო. ახლა ეცოდეთ მენჯი გამოვწიოთ წინ, მე ისე უკან. პრესი დავჭიმოთ და უკან. ამ რეკომენდაციებს რო გაძლევდი, მინდოდა რომ ყველა კუნს, რაც იყო უკვე ჩართული, რო კარგად ემუშავა. მაგალითად, პირველ მოძრაობაზე ვაკეთებდით ბუქნებს, მე მარცხენა ფეხს ტვირთავდით შუაში ბუქნს, მე მარჯვენა ფეხს ტვირთავდით, ხო? ეს იყო ჩვეულებრივი სკვატის ვარჯიში ფაქტობრივად, მაგრამ გვეხმარებოდა ცეკვის ელემენტები, რომ უფრო მარტივად გაგვეკეთებინა, მარტივად გვევარჯიშა და ხალისიანად. და ხალისიანად ჩაგვატარებინა ვარჯიში. ამ იმისთვის რომ მენჯი წინ შევინაშნოთ, აუცილებელია დიაფრაგმა დავიკავოთ კარგად და პრესი გქონდეს კარგად დაჭიმული. აქ მუშაობს პრესი. ამ დროს მუშაობს როგორც მხრის, ისე ბიცეპსის კუნთი, ისე ტრიცეპსის გამშლელი, ყველაფერი, იმიტომ რომ ხრით ხარის მოძრაობს, ფეხიც მოძრაობს ამასთან ერთად, კანჭის კუნთიც მოძრაობს. მე რა თქმა უნდა დავამატებდით უკვე მეორე მხარეს, ამიტომ არის ყველაფერი აუცილებელი რომ გავითვალისწინოთ რეკომენდაციები. გარდა იმისა, რომ ცეკვის დროს გამოვიმუშავებთ ბედნიერების ჰორმონებს, ცეკვა გვეხმარება ძვლების გამაგრებაში, ამცირებს იშემიური დაავადების რისკს და ამსუბუქებს ასთმის მიმდინარეობას. აღარაფერს ვამბობთ სიარულის მანერის, წელის დაჭერის, აღნაგობის და მოქნილობის გაუმჯობესებაზე. აბა, როგორ ჩაიარა დღევანდელმა სავარჯიშო დღემ? ლევან, შენ დავწერე. საკმაოდ მომეწონა, ცოტა დამღლელი იყო, მაგრამ ეტყობა იმიტომ, რომ არ მივარჯიშია და არ დიდი ხანია და მაგრამ შემირჩიეს ძალიან კარგი რითმი და სასიამოვნო იყო, აი მართლა დავიღალე მას. კი, კი, ძალიან კარგი. ანუ სხვათა შორის პირველი გამოცდილება იყო ჩემი იოგის და მიხედავთ იმისა, რომ სუნთქვის ვარჯიშები და პატარ-პატარა გაწევლები გავაკეთე, ძალიან დამღლელია, თუმცა ამ ყველაფრის მერე ისე გრძნობ თავს ენერგიულად და ანუ მოძღობებას გრძნობ ენერგიით და დამუხტული მიდიხარ აქედან. მეც იგივე შემილია თქვა, ანუ ცეკვით, ეს ცეკვა მართლა გიადვილებს ვარჯიშების კეთებას, იმიტომ რომ სახალისოა, კარგ ხასიათზე დგები, მართლა გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები, თუმცა მე გეთანხმებით, რომ აუცილებელია სწორად შერჩევა ვარჯიშების და მე ვეტყვი ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს, რომ სანამ დაიწყებთ აქტიურ ვარჯიშს, აუცილებლად უნდა მიხვიდეთ ექიმთან, გამოიკვლიოთ თქვენი ორგანოები და შემდეგ უკვე ინსტრუქტორმა უნდა შეგირჩიოთ ის ვარჯიში, რომელიც თქვენთვის არის რეკომენდებული. მართალი ხარ. ამედი წლის ასაკში 260 კილოგრამი. როდესაც ადამიანს აქვს ამ ხელა წონა, ზოგადად ძალიან რთულია ნებისმიერი არსებობა, სადმე წასვლა,
თუ ელემენტარული უბრალოდ რაღაცა ტანსაცმლის შეძენა, იმიტომ რომ ყველგან არის რაღაცა სირთულეები. სუნთქვა არ შეგიძლია, ჟანგბადის უკმარისობა. ხამე ძილი არ შეგიძლია, იმიტომ რომ ცოტა უკან რო გადაიხარო, ესე რომ თქვა, შეიძლება ადამიანი დაიხრჩოს. მიჭირდა ქუჩაში გასვლა მაგალითად იმის გამო, რომ ჩემი წონა არ მაძლევდა ამის საშუალებას, ელემენტარული სუნთქვა მიჭირდა და 5 მეტრას რო გავდიოდი, 1 საათი უნდა დამესვენა. ანატომიის დღევანდელი გმირი 22 წლის გიორგი ბიბილაურია. რამდენიმე წლის წინ მიღებულმა მტკიცე გადაწყვეტილებამ გიორგის ცხოვრება რადიკალურად შეცვალა. მან 160 კილოგრამის დაკლება საკუთარი ძალის ხმებით შეძლო. ერთ დღესაც გათენდა ჩემ ცხოვრებაში ისეთი დღე, როცა მივხვდი, რომ ესე ცხოვრება უკვე აღარ შეიძლებოდა, იმიტომ რომ უკვე ეს არ იყო ცხოვრება, ეს იყო უფრო რეალურად რო ვთქვათ, არსებობა. გარდა იმისა, რომ ჭარბი წონა ჯანმრთელობის პრობლემებს უქმნიდა, გიორგი ბულინგის მსხვერპლიც ხშირად ხდებოდა. ეს კი მდგომარეობას კიდევ უფრო ართულებდა. საბოლოოდ გიორგის ცხოვრება მხოლოდ სახლის კედლებსა და ვირტუალურ სამყაროში მოექცა. პირველად საცურაო აუზე მივედი, რაღაც რამდენიმე თვეები არის, ზუსტად არ მახსოვს რამდენი, და შემდეგ მოდი ჩემთან მფლობელი და მეუბნება, რომ აუზი უნდა დატოვო. იმის გამო, რომ დიდი ხა და ამტრავ კიბეებს. ამის გამო მომიწია აუზის დატოვება. ამხელა წონის დაკლება ადვილი ნამდვილად არ არის. ვიცოდი, რომ საკმაოდ რთული გზის გავლა მომიწევდა, იმიტომ რომ ეს არ არის ესეთი პროცესი, რომელიც მაგალითად შეიძლება, რომ ერთ დღეში ან ორ დღეში და თუნდაც ერთ კვირაში შეიცვალოს. ვიცოდი, მაგრამ უკან დასახევი გზა არ მქონდა. რომ არ გადამეწყვიდა, რომ ეს ყველაფერი უნდა შემეცვალა, ნუ შეიძლება დღეს ცოცხალიც არ ყოფილიყავ. პირველ რიგში ვურჩევდი ადამიანებს იმას, რომ დღეს დაიწყონ, იმიტომ რომ გადადებული საქმე, აი მაგალითად როგორც ესე ხო არის ხოლმე, იტყვიან, რომ აი ორშაბათიდან ვიწყებ, ეს ორშაბათს რო იძახიან, რეალურად ეს ორშაბათი იწელება ძალიან. სადღაც 3-4 წლის რო იყო, უკვე ეტყობოდა, რომ საკმაოდ პუტკუნა ბავშვია, მაგრამ ისევ ნორმებს ეს არ გაცილდებოდა. 10-12 წლიდან დაიწყო მატება. მაგრამ ეს მატება მოხდა არა მხოლოდ იმიტომ, რომ ბევრს ჭამდა, არამედ იმიტომ, რომ ძალიან არასწორი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება იყო საზოგადოების მხრიდან. არც სკოლაში, არც ბაღში არასდროს არავინ არ დასცინოდა, ზრდასრული ადამიანებისგან მოდიოდა საკმაოდ დიდი ნეგატივი. გიო ამ შემთხვევაში ჩაიკეტა. იყო ერთი ზამთარი, როდესაც საერთოდ არ გავიდა ქუჩაში, ანუ ფაქტიურად მთელი ზამთრის განმავლობაში, და დაახლოებით 80 კილომდე მოიმატა, იმიტომ რომ საერთოდ არ მოძრაობდა. გიორგიმ დაკარგა რწმენა ზრდასრულ ადამიანებში, ექიმებში, საერთოდ აღარსად არ მომყვებოდა. საერთოდ მე ვიძახებდი ლაბორატორიას სახში და ჩემით უკონტროლებდი ანალიზებს, რომელსაც მეუბნებოდა ენდოკრინოლოგი, მე მიმქონდა ეს ექიმთან. მე არასდროს გიორგისთვის არ მითქოს არ ჭამო, იმიტომ რომ მე მესმოდა, რომ ეს ესეთი მარტივი მოსაგვარებელი რო იყოს, არ ჭამო, არ შეჭამდა ხო, რა თქმა უნდა. მესმოდა, რომ გაცილებით უფრო ღრმა პრობლემაა და მე ვცდილობდი ყოველთვის მიმეყვანა ის იმ დონეზე. ჩემი მთავარი ამოცანა იყო, რომ გიორგის მიეღო ეს გადაწყვეტილება. პირველი სიტყვა იყო დამეხმარე, არასდროს არაფერი არ უთხოვია და მე მივხვდი, რომ დადგა ჩემი დრო. გადაწყვეტილების მიღების შემდეგ გიორგი კომპლექსური მკურნალობა და ვარჯიში დაიწყო. მას ჰქონდა გარკვეული დამოკიდებულება ექიმებისადმი და სიმართლე გითხრათ, ამას ვიღებს სწორად. გიორგი მაშინ იფრთოდა სრულიად მარტო. როგორც ყველა ადამიანს, რომელსაც აქვს ნივთიერებათა ცვლის დარღვევა, გიორგისაც აღინიშნებოდა მთელი ეს რიგი დარღვევები, დაწყებული ფარისებრის დისფუნქციით და ნახშირწყლოვანი ცვლის დარღვევით, ქოლესტერინული ცვლის დარღვევით. როდესაც არის ჭარბი წონა და ბევრი ინსულინი, არ შეიძლება ადამიანი იყოს სტანდარტულ კვების რეჟიმში. არ შეიძლება თუნდაც ელემენტარულად მარტო ის, რომ პური ამოიღო მთლიანად მენიუ და როდესაც დილით იღვიძებ ორჯერ სამჯერ მეტი ინსულინი. ჭარბი წონის კლება, ეს არ არის მხოლოდ შეზღუდვები. ეს მოითხოვს დიდ შრომას, ნებისყოფას, ის გვერდითი ეფექტები და იმის ატანა, რაც უწევს შეზღუდულ კვებაზე მყოფ ადამიანს და იმ დისკომფორტის ატანა, ამისთვის უნდა იყოს ადამიანისა და ეს უნდა გააკეთოს გონები. ამ ყველაფრის ახსნის მერე შეუდგეთ, ასე რომ ვთქვათ, მუშაობას. ოღონდ სინქრონში ერთმანეთის აზრის გათვალისწინებით, რომაც მოგცა ის, რომ დღეს გიორგის აქვს იდეალური მდგომარეობა, ენდოკრინოლოგიური სტატუსი მისი კომპენსირებულია. მან მთელი ის რთული გზა, რაც გამოიარა, აქცია დიდ ცოდნად და გამოცდილებად. დღეს, როდესაც უკვე პაციენტები დიდი წონის კლების შემდეგ ჩემგან საჭიროებენ ფიზკულტურული მედიცინის ჯანსაღი კვების და სწორი ფიზიკური დატვირთვის საჭიროება გვიდგება, ამ შემთხვევაში უკვე გვერდვება გიორგი. და ეს პაციენტები
ასე რომ ვთქვათ, გადავაბარებთ გიორგის, რომ მან შეურჩიეს სწორი ფიზიკური დატვირთვა და მივიღოთ ის სასურველი შედეგი, რაც ამ შემთხვევაში არა მარტო დაკლებული კილოგრამია და სასწორზე დანახული ციფრებია, არამედ სხეული სწორი და ჯანმრთელი ფორმები. გამარჯობა ბატონო საშა, როგორ ძანდებით? გამარჯობა გიორგი. კარგად, მადლობა, თავად როგორ ძანდებით? მადლობა, კარგად. კარგი ფორმაში ხარ. დიდი მადლობა, გაიხარით. ზოგადად ნებისმიერი ადამიანი წონის დაკლების შემდეგ დგება პრობლემასთან, რომ ეკიდება კანი პრაქტიკულად სხეულის ყველა დონეზე და ყველა უბანში. ეს იქნება სახე, ქალბატონებში მკერდი, ზურგი, მუცელი, ბარძაყი, მკლავები. სამწუხაროდ, აი ეს დაკიდებული კანის პრობლემა და დაკიდებული ქსოვილის პრობლემა მხოლოდ ქირურგიული თემაა. ჭირდება პრაქტიკულად ყველას, ვინც ერთდროულად კარგავს, ვთქვათ, 25-20 კილოგრამზე მეც. გიორგიმ დაიკლო ძალიან ბევრი კილოგრამი თავისი ვარჯიშით. არანაირი მედიკამენტი, არანაირი კუჭის დაპატარავების ან კუჭის ოპერაცია, ეგრეთ წოდებული, დღეს ძალიან პოპულარულია, არ გაუკეთებიათ. მხოლოდ თავისი საკუთარი შრომით და მონდომებით დაკარგა ძალიან ბევრი კილოგრამი. და რა თქმა უნდა, ეს დადგა ამ პრობლემის წინაშე, რომ დაეკიდა ძალიან ბევრი ქსოვილი. პრაქტიკულად გიორგის რეაბილიტაცია იყო ჩვენთან ქირურგიული თავიდან ბოლომდე, იმიტომ გაუკეთთა რამოდენიმე, მე თუ არ ვცდები, 4 ან 5 ქირურგიული ჩარევა. რთული არაფერი არ არის, უბრალოდ ჩვენ ველოდებით ქირურგიული ჭრილობის შეხორცებას. სტანდარტულად ამას ჭირდება მაქსიმუმ 1 თვე. აბა მოდი გიორგი ვნახოთ ჩვენი ოპერაციების შედეგი. თან როგორ გაკეთდა? ჯერ გაკეთდა მუცლის პლასტიკა, მეორე ეტაპად გავედით ცირკულარულად და გაკეთდა ზურგის პლასტიკა, შემდეგ ეტაპზე გაკეთდა ბარძაყების პლასტიკა და ბოლოს გაკეთდა მკერდის და ისევ ზურგის ზედა ნაწილის პლასტიკა. მკლავებზე ჯერჯერობით არ გაგვიკეთებია, წვივებიც. აი ესე ეტაპობრივად პრაქტიკულად ყველაფერი გაკეთდა. აქ გრძელდება წონის დაკლების თემა, ძალიან კარგია, ძალიან მონდომებული ადამიანია, მაგრამ აი რო ვნახოთ ჩვენ ის სურათები, რაც გვაქვს გადაღებული, საერთო ჯამში რამდენი კილო დაკარგეს შენ ოპერაციით? დაახლოებით პირველ ოპერაციიდან წავიდა 8-9 კილო, მეორე ოპერაციიდან დაახლოებით 10 კილო და მესამე ოპერაციიდანაც დაახლოებით 1-10 კილო წავიდა. ანუ კიდე 30 კილო წარმოგიდგენიათ ახლა, 30 კილო ადამიანის სხეული რამდენია? ეს ძალიან დიდი მოცულობაა. საკუთარი გამოცდილება ახალი მიზნების საფუძველიც გახდა. ფიტნეს დარბაზში გატარებულმა პერიოდმა გიორგი მომავალ პროფესიამდე მიიყვანა. ყოველი გიორგის მოსვლა დარბაზში, ყოველი კვირის ბოლო, ყოველთვის ბოლო იყო შედეგი. ეს არის ჩემთვის მთავარი მიხედვით, თორე აი მაგალითად ხშირი შემთხვევაში შეიძლება ადამიანმა წონა მოიმატოს დარბაზში, იმიტომ რომ ვარჯიშის დროს კუნთები მუშაობს, სიცხით იტენება, იტვირთება, იზრდება და სასწორზე წონა მატულობს, მაგრამ ადამიანი უკეთესად გძნობს თავს. თქვას მიაქცია ყურება, ჩაისუნთე, წონა ძიმე ხო არ არის? არა. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმ პრობლემის აღბოფხვა, საიდანაც მოდის და მე უკვე ის დანარჩენი ვარჯიში იქნება თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი არ მოგვარდა, საიდანაც ეს პრობლემა მოდის, მაშინ უკვე ის ვარჯიში და მე შიმშილი და დიეტა, ეს უბრალოდ უფრო მეტი სტრესი ადამიანისთვის. ის რო საქმე სწორედ მიუდგე, ის იწევს ალბათ შედეგს და შედეგი ავტომატურად მოტივაცია. მოვიდა თუ სხვა განწყობით, რა თქმა უნდა, რომ მო გვებძოლა წონისთვის, დაგვეკრო წონა და მე ისე შევყევით ამ სპორტს და ამ სფეროს, რომ ეს საქმე შეუყვარდა თვითონ, რამაც გამოიწვია, რომ მე პირგით იქით სხვას ვეხმარებით. იმდენი გააკეთა, იმდენი გამოიარა საკუთარ თავზე, რომ მან ძალიან დიდი ცოდნა მიიღო. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ორგანიზმი იყოს ჯანსაღი, თავისუფალი და სიამოვნებდეს, ასე ვთქვათ, იმ სხეულში ყოფნა ადამიანს. წელი ჩაგდებულ გამარებაში 9 ათი დაისვენე. ვარჯიში არის ჩემი განუყოფელი ნაწილი, ჩემი ცხოვრება ძალიან მიყვარდა, ნენ შემაყვარა იმ ყველაფერმა, რაც გავიარე და რასაც გავდივარ. კვირაში ვარჯიშობ 3-დან 4 დღემდე, შეიძლება მაქსიმუმ 5 დღე, 2 დღე მინიმუმ დასვენების დღე მაქვს, რომ აღდგენის პროცესი მოხდეს. ვაკეთებ როგორც კარდიო ვარჯიშებს, ისევე ძალისმიერ ვარჯიშებს. პირველი არის ჯანმრთელობა და შემდეგ მინდა, რომ ჩემი სხეული შევცვალო. მაქსიმალურად მინდა მივიღო ის შედეგი, რაც შეიძლება, რომ ჩემი გენეტიკიდან, ჩემი აგებულებიდან გამომდინარე,
გამოიძერწოს და მივიღო მე. ამ მიმართულებით არაერთი საერთაშორისო სასწავლებელი დამამთავრე, იმიტომ რომ ძალიან ჩამიტრი ამ ყველაფერმა და ძალიან მომინდა ერთდღესაც რომ ჩემი გამოცდილება გამეზიარებინა ადამიანებისთვის. შესაბამისად, გავიარე რამდენიმე საერთაშორისო სასწავლებელი და ავიღე სერტიფიკატი, ყავს ძალიან მაღალი დონის წვრთნელი, რომელიც მასწავლის, მეც უზიარებ ჩემს გამოცდილებას და ჩემს წვრთნელის გამოცდილებას, ჩემს მოწაფეებს და ჩემს მეგობრებს. როდესაც ადამიანი ძალიან შრომობს, აი რაღაცაზე წვალობს და ებრძვის საკუთარ თავს, რომ რაღაცა გადაძლიოს, ძალიან კარგად მესმის მაგ ადამიანს, იმიტომ რომ დღეს მე ჩვეულებრივად როგორც წვალობ, ასევე ვარჯიშობ და ძალიან კარგად მესმის და ვიცი, აი რამხელა შრომა და რამხელა მუშაობა სჭირდება ადამიანს საკუთარ თავზე, რომ აი ნებისმიერი საფეხური გადალახოს. რა შეეხება იმ ადამიანებს, ვინც სახლში არის და ანუ ან ეზარება თან არ უნდა თან ან უნდა და უბრალოდ ერიდება შეიძლება რა შემოსვლა, ურჩევდი იმას, რომ შეიძლება მე თავიდან არ დამიწყია ვარჯიში, თავიდან დავიწყე კვებით და სეირნობდი, მეტი არაფერს არ ვაკეთებდი და შემდეგ უკვე რაღაცა რამდენიმე კილოგრამი რო დავიკელი, შემდეგ უკვე გადავწყვეტე და წავედი დარბაზში. როდესაც დარბაზში ერთხელ ორჯერი ვარჯიში, მე უკვე ორგანიზმის გთხოვს და რაღაცნაირად მოვარჯიშეებით გამოტივირებენ და ზოგადად დარბაზში სულ სხვა გარემოა. ეს ჩემი ცხოვრება საკმაოდ მრავალფეროვანი არის, საინტერესო, ძალიან ბედნიერი ვარ მე ამ ყველაფრით და მომავალში კიდე უფრო მეტი მინდა რა გავაკეთო. ძალიან მაგარი გაკვეთილი შევისწავლე ესე რომ თქვა და მივიღე, იმიტომ რომ ამ ყველაფერმა მასწავლა ცხოვრება, რადიკალურად შემცვალა და გამხადა ისეთი როგორიც ვარ და კიდე მინდა რომ უფრო ძლიერი და ძლიერი გავხდე. ანატომია დღეს ამით დასრულებულია. ერთ კვირაში კვლავ აქტუალური სამედიცინო საკითხებით დაგიბრუნდებით. ერთმანეთს ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ნახვამდის.